უკვე ბევრი გამოფენები, ქართული ფოტოგრაფიის გამოფენა კეთდება ევროპაში. ეს ნიშნავს, რომ ევროპას ეს აინტერესებს და ძალიან ბევრი ფოტოები იბეჭდება რაღაცა ჟურნალებში ქართული, იმიტომ რომ ევროპას ის აინტერესებს. ეხლა მაგალითად წიგნი გამოვიდა, ქართველი ფოტოგრაფების წიგნი გამოვიდა, გერმანელმა ფოტოგრაფმა გამოსცა აი ამ ამბებისა, რაც რუსთაველზე ხდება, ამის ამსახველი ფოტოები არის ფაქტობრივად დრო დაჩქარდა მოგეხსენებათ და აი ეხლა მიმდინარე პროცესებზე უკვე წიგნი გამოვიდა, პრეზენტაცია იყო ერთი თვის წინ ალბათ თუ რაღაცა ჰამბურგში იყო და კიდე იქნება გერმანიის სხვა ქალაქებში პრეზენტაცია. ანუ ძალიან დიდი ინტერესი არის დღეს ქართული ფოტოგრაფიისადმი და ქვეყნისადმიცაც ევროპიდან ინტერესი ქვეყნისადმი, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა არის უნიკალური. და თუ მივხედათ და თუ ევროპის გზაზე დავდგებით და ორ ევროპასთან ერთად ვიქნებით, იქნება დიდი ინტერესი და დიდი წინსვლა ქვეყნისა.